მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გასვლა ასეთ თემაზე: რას ელოდით ცხოვრებიდან, რას ელით და რა მოგელით. აბა ვნახოთ. რას ელოდით ცხოვრებიდან? Când copiii te arosarxe, visează argamogițere, te arosarxe, gamogițere, trom argamogșit aici se tii tematuri găsleabei. Ovătriuri informații de prognoze bei, express informații bei, strapi pasuche bei. Da, agretve. Nu, personalul te aros găsle, tundați informația. Visați măgindevat personalul urat taros gașla. Amoze, ghetuit video spolus. Ce-mi telefonul nu am reps? Carkit. Esegi, rece, heba, ce-am sărmat eu gașla? Și gaxenet, ișleba oșo din taro. Asta temaze. Ras elodit, tchorebidan. Ras elit, ta ramogelit. Ras elodit, tchorebidan. Apa mnahot. Mnahot, rugor hedas oșo din taro. Amas. Რას ელოდით ცხოვრებიდან და როგორ წარიმართა თქვენი ცხოვრება. Ნახოთ აბა. Ბავშვობაში, ახალგაზრდობაში გვაქვს ხოლმე ჩვენი ოცნებები ყველას, ხო? Აი ასე ვიქნები, ასე ვიქნები, აი ასეთი ბედი შემხვდება. Ასეთი მეუღლე შემხვდება, ასე ვიქნები, ესე ვეყარები, ესე მეყარება და ასე შემდეგ. Magram mere drota ganmalobashi tslebi gavada, qualaperi svanairat ari. Aba vnakhot, rogor khedavs osho zen taro, tkvens aya molodineps, ras elodit tskhovrebidan. A taro lataris printsipit mushaobs, a es video, vins airchiet, aya am dasakhelebit matvis aris. Magram akve garantias ver mogtsemt me tkven. Minda gitkhrat, garantias ver moktsemt rom 100%-iani qvelaze rezonirdeba es informatsia. Randomnatats es aris sajaro gashla. Upro zusti informatsiis migeba tken shegezlebat personalura taros gashlis dros. Garda amisa, sajaro gashlebshi chota ariqos valamazeb informatsieps. Imitom rom zogjer iseti sashinel informatsia modis, iseti negativi modis rom Ubraut mi-ara moxupleba rom asobit adamiani romelmat sheizleba romelmat sheizleba nahon es atu is video mi-ara moxupleba ro es adamianebi dava programo amati tskhovreba dava programo gesmit randomnatas taros es sheuzlia da garda amisa sheizleba im informatsiis miqebit იმ ნეგატივის ნეგატიური ინფორმაციის გაგებით, ხო, შეიძლება ადამიანი დეპრესიაშიც კი ჩავარდეს, გააჩნია ახლა რამდენად წამს, ხო, თვითონ პიროვნებას ტაროს ინფორმაციის. ზოგს მაგალითად ეშინია, ზოგს იმდენად სჯერა და იმდენად წამს. ამიტომ მე ვცდილობ, რომ ყოველთვის პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს თქვენს მოტყუებას, ეს არ არის თვალთმაქცობა, ეს არ არის მსახიობობა, უბრალოდ მე გიფრთხილდებით თქვენ. Კარგით. Ესე იგი, რას ელოდით ცხოვრებიდან? Ნახოთ აბა, რას ელოდით ცხოვრებიდან? Რას ელოდით ცხოვრებიდან? ცხოვრებიდან ელოდებოდით თქვენ მშვიდობას, კეთილდღეობას, ფანტაზიებში დაფრინავდით, წარმატებას ელოდებოდით, რომ ყველაფერს თქვენი ინტერესებით წარმართავდით ცხოვრებაში, გესმით, როგორც თქვენ მოგინდებოდათ. Მაგრამ მოხდა ისე თქვენ ცხოვრებაში, რომ ეს ფანტაზიები დამთავრდა და აღმოჩნდით რეალობის წინაშე. Დაიწყო თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდი. Ახალი ეტაპი, რომელმაც საერთოდ ყირაზე დააყენა თქვენი ეს ოცნებები, რომელიც ჰქონდათ ახალგაზრდობაში. Მოდით ნახოთ აბა თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. Როგორ ხართ თქვენ? Რამდენად გაგიცრუდათ იმედები? Აბა ვნახოთ. Რა მხრივ გაგიცრუდათ იმედები? Ნახოთ აბა.
როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ეხლანდელ თქვენ ცხოვრებას. ნახოთ. ვნახოთ თქვენი პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. როგორ გრძნობთ თავს თქვენ პირად საკითხებში? აბა ნახოთ. Თქვენი პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები, როგორ გრძნობთ თავს? Am etapse თქვენ გმაყოფილი ხართ თქვენი ურთიერთობით იმ მამაკაცთან, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს მამაკაცი არ არის თქვენს მიმართ მთლად ერთგულად არ დგას. Შეიძლება თქვენ ის იცით და უბრალოდ არ იმჩნევთ იმდენად გინდათ ეს ურთიერთობა რომ დიდხანს გაგრძელდეს. Მაგრამ რაც არ უნდა ეცადოთ, შემოკარგო სამწუხაროდ ეს ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს, რამდენადაც თვალთმაქცობაზეა აგებული, გესმით? თვალთმაქცობს თქვენი მეორე ნახევარი. Და ასეთნაირად წარმოუდგენელია ასეთი ურთიერთობის გაგრძელება ასეთი თვალთმაქცობით. Და მოდით ნახოთ შემდეგი შეკითხვა იყო და რა მოგელით? Აბა ვნახოთ პირად ცხოვრებაში. Რა მოგელით? Რა მოგელით პირად ცხოვრებაში, მაგალითად უახლოესი 2 წლის მანძილზე? Რომ გითხრათ რომ ჩქვიანურ ნაბიჯებს დგამთ მეთქი, ეს არ ვიქნები მართალი. Გეუნებით იმას, რაც ამოდის შეულამაზებლად ამჯერად. Თქვენ კიდევ განაგრძობთ რაღაც მცდარი ნაბიჯების გადადგმას. Რამდენადაც როგორც ეთქობა ეს განსაცდელი თქვენ არ ყოფნით რაც გაიარეთ ცხოვრებაში. Არ ყოფნით თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Ну ჩანს თქვენი სევდა პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით და ფიქრობთ რომ რატომ არ მიმართლებს. Საკუთარ თავს ეკითხებით, რატომ არ მიმართლებს? რატომ არ მიმართლებს? Თუმცა დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, რომ თქვენ არაფერი არ გეშლებათ. Მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენ შეცდომებს. მართლა არაფერი არ გეშლებათ? აბა ვნახოთ ურთიერთობებში, აბა ვნახოთ. Თქვენს ფარველ ანგელოს სხვა მიმართულებით მიყავხართ, მაგრამ თქვენ ეწინააღმდეგებით მას. Არ მიყვებით მას. Თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი ქვეცნობიერი ხმა, თქვენი შინაგანია ეგო. Კარნახობთ რომ სხვა გზით მიდიხარ და სხვა გზით უნდა წახვიდეთ. Დაუგდეთ საკუთარ ხმას ყური, დაუგდეთ რას კარნახობთ გული, სული. Რატომ არ უგდებთ საკუთარ ხმას? Და ამის მერე თქვენ გიგვირთ რომ ისე არ არის როგორ თქვენ გინდათ. Თქვენ აცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას რომ ყველაფერი ისე ვერ არის და პირიქით საწინააღმდეგოდ არის ყველაფერი როგორც გსურდათ, ყველაფერი საწინააღმდეგოდ არის. Ეს იმის ნიშანია რომ თქვენ სწორად არ ცხოვრობთ უბრალოდ. არ ცხოვრობთ, არ ცხოვრობთ სწორად. Და აბა რას გირჩევთ ტარო, რას გირჩევთ? Მიიღოთ დახმარება სამყაროდან, აი მინიშნებებს მიაქციოთ ყურადღება. Აგრეთვე საკუთარ გულის ხმას, ქვეცნობიერს დაუგდოთ. ქვეცნობიერს დაუგდოთ ყური და მიაქციოთ ყურადღება. Დიახ, აი შინაგან ხმას რომ მიაქციოთ ყურადღება, აი სწორედ აქ ეს ჩანს, აი ნახეთ, აი შეინარჩუნეთ სული სიმშვიდე, შეინარჩუნეთ და მიიღეთ სამყაროდან ის ინფორმაციები, რასაც ის გაწვდით. Ეს არის მინიშნებების სახით. Გახდით უფრო ეკლესიური, ან მედიტაციები აკეთეთ, გესმით? Რაღაცა, რაღაცა მოდალობა გამოიყენეთ ხოლმე, ან მედიტაციები, ან ლოცვები, აი რაღაც მოშვება, მოდუნება, რომ რაღაც ჭეშმარიტების გზას დაადგეთ და შეცდომები არ დაუშვათ. Taro ითხოვს, taro კი არა და ესე იგი
თქვენ ცხოვრება ითხოვს თქვენს მეტად ჩაფიქრებას, მეტად დაგვირვებას, მეტად ჩაღრმავებას გესმით მომხდარზე, თქვენ ცხოვრებაზე, თქვენ შინაგან სამყაროზე. Ესეც და რაღაცნაირად განიცდით დანაშაულის გრძნობა გაქვთ შემოკარგო გადაჭარბებულად. Გადაჭარბებულად განიცდით ამ ყველაფერს, რაც ხდება, იცით? Აი, ისეთი კატასტროფული თქვენთან არაფერი არ ხდება, რამდენადაც განიცდით. Გესმით? Ეს ცოტა არ იყოს, ცოტა პატივმოყვარეობის ბრალიც არის, ეს პატივმოყვარეობა თქვენ ძალიან გუნავთ, გიბინძურებთ აი გონებას, ქვეცნობიერს, აზრებს. Და ძალიან, იცით, ამძიმებს თქვენს ფიქრებს. Ამძიმებს, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის თქვენი ცხოვრება, თქვენი ცხოვრება ისეთი მძიმე, როგორ დღეში ხართ და როგორც დეპრესიაში ხართ, უკმაყოფილო ხართ. Რაღაც იდანაშაულებთ საკუთარ თავს. Აი, ჩანს. Დალიეთ დამამშვიდებელი, ფსიქოლოგთან მიდით. დაიწყნარეთ ნერვები. Დაიწყნარეთ ნერვები, ჩემო კარგო. Თქვენ არ ხართ ისეთი სუსტი, როგორც აქ ჩანს. Არ ჩანხართ. Ბუნებრივად არ ჩანხართ სუსტი ადამიანი. Უბრალოდ თავი ხელში აიყვანეთ და დადექით თქვენს გზაზე. Მონახეთ თქვენი გზა, ის ჭეშმარიტი გზა, რომელზედაც უნდა იდგეთ. Უბრალოდ გადახვეული გაქვთ, მეტი არაფერი. Და აი ეს გაწვალებთ. Გზიდან გაქვთ გადახვეული. Ისე როგორც აი მაგალითად მატარებელმა რომ გადაუხვიოს თავის ლიანდაგებიდან, ხო? ხო დაიწყებს ბორძიკს, ჯაღჯაღს, ხო? Და წვალობს და ბოლოს გაჩერდება. Იმიტომ რომ ვეღარ წავაწინ, ხო? რაღაცა ჩიხში მოექცევა. ასე ადამიანიც. Ადამიანი რომელიც თავის სწორი გზიდან, თავისი აი ბუნებრივად როგორც დაიბადება, ხო? აი გზის გზას რომ აწდება, რაც არის დაწერილი, ასე ვთქვათ, ბედის წერად, ხო, ადამიანზე. აი იმ გზიდან რომ აწდება, მერე უკვე ბორციკობს ადამიანი და სულ ესე წვალობს, სანამ ისევ იმ გზას არ მონახავს. აი თქვენ, ჩემო კარგო, აი სად არის? აი, თქვენ გაქვთ შემოქმედებითი უნარი, მაგრამ გამოგეყენებიათ როდესმე? გამოგეყენებიათ როდესმე? ეს არის თქვენი სულის მკურნალი. აი ეს რაღაცის ნიჭი გაქვთ თქვენ. რატომ მიივიწყეთ ეს? Რატომ მიივიწყეთ ეს ნიჭი? Ეს რომ ბუნებამ გარგუნათ თქვენ. აი როგორი შინაგანი ხმა გაქვთ, როგორ კარნახობთ ყველაფერს, მაგრამ უგდებთ ყურს. რატომ არ უგდებთ ყურს? აი ეს თქვენი შინაგანი ხმა, რომელიც კარნახობთ, ასე მოიქეცი, ასე არ მოიქცე, ასე მოიქეცი, ასე არ მოიქცე, ეს ნაბიჯი არ გადადგა, მაგრამ უგდებთ ყურს. Არა ხო? Ამიტომ ჩემო კარგო, აი ეს არის ტაროს რჩევა, რომ თქვენ დაუგდოთ ყური თქვენ შინაგან ხმას. ეს მიგიყვანთ თქვენ. აი რო იტყვიან ფილმშიც რომ არის მონანიებაში, ეს გზა მიგიყვანთ ტაძრამდე. თქვენ თუ დაუგდებთ თქვენ შინაგან ხმას, ის გზა ნამდვილად მიგიყვანთ ტაძრამდე. უბრალოდ ნუ შეეწინააღმდეგებით, გესმით? Ნუ შეეწინააღმდეგებით. ყველა ჩვენთაგან გვყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი. Ეს არის ჩვენი ინტუიცია. Თუნდაც დაარქვით მესამე თვალი. მეტნაკლებად ყველას გავგაჩინია ეს. Უბრალოდ უნდა განვავითაროთ და მივაქციოთ ყურადღება ჩვენ შინაგან ხმას. Აგრეთვე მინიშნებებს, რომელსაც ყოველდღიურად, ყოველწამიერად გვიგზავნის სამყარო, იმისათვის რომ ვიყოთ უფრო დაცულები. მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი მივივიწყეთ და არ ვაქცევთ ყურადღებას. Არც ამ მინიშნებებს, არ შინაგან ხმას. Და ვართ ასე მოწყვეტილების სამყაროს, აი ამ ეტყვიან, აი ამ კარნახებისგან და აი მითითებებისგან. Ამ დროს ყოველდღიურად მოდის ეს კარნახი, მითითებები, განსაცდელების სახით, საფიქრალის სახით, წარე გაკვეთილების სახით, ცხოვრებისეული გაკვეთილების სახით. მეტი რაქნას სამყარო, რაქნას მეტი. Მე სამყაროს ვეძახი, ეს იგივე ღმერთი, ხო? Tu gândești că mergi de aici, ახეთ. Ce nu sunt caros și le bivat? Ce nu sunt micro samcaro? Am dit samcaros. Rane era ce e libaro? Micro samcaro, e cos gamu copili didi samcaro. Ce nu da vi o dertiani? Imitom vțu au loft mere. Nu ce gati și le bivat, ai didi samcaro. Imitom vțu au loft, imitom jahi roptase.
აი აქ ჩანს ესეთი ცხოვრება თქვენი. Შეიძლება თქვას რომ ეწინააღმდეგებით თქვენს სურვილებს, თქვენს ჭეშმარიტ გზას, რა გზითაც უნდა იაროთ, ეწინააღმდეგებით. Რომ უნდა იაროთ ამ გზით, თქვენ მიდიხართ ამ გზით. Ხომ გესმით? Აი ესეთი რაღაცა სიტუაციაა. Ოცნებები არ გინდათ. Არ გინდათ, იყავით პრაგმატული. Ილოცეთ, მედიტაციები გააკეთეთ, რატომაც არა. Აბა ვნახოთ, ლენორმანს რა პასუხი აქვს თქვენთვის. Როგორი მომავალი გელით? Ყველას დაინტერესდება ალბათ, ხო? Აბა მოემზადეთ. Მოემზადეთ ჩემო კარგებო. Არც ერთმა ინფორმაციამ არ შეგაშინოთ. Არც ერთმა ინფორმაციამ. Რამდენადაც წარო ჩვენ გვაფრთხილებს. Თუ თქვათ ნეგატიური არგანი ამოვა, ის ნეგატიურიც კარგია, იმიტომ რომ ეს იქნება გაფრთხილება. Რომ რაღაცა სიტუაციაში თქვენ იყოთ გაფრთხილებული, აი ამ ინფორმაციით. Მოდით აბა შევეკითხოთ. Შევეკითხოთ რა? Ერთი წამით მოვიფიქრებ. Მოვიფიქრებ. Ну, პირველი შეკითხვა. Დაგიბრუნდებათ შეყარებული და უშოთ აი ვისაც პაუზა აქვს მაგათ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ. Დაგიბრუნდებათ შეყარებული? Აბა ვნახოთ თქვენთვის. დაგიბრუნდებათ შეყარებული? Აი ვიღებ ერთ არკანს თქვენთვის. Ზათხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის. Შეყარებულის დაბრუნებაზე. Ჩემო კარგო, ეს არის გაფრთხილება, რომ თქვენ კარგად შეისწავლოთ იმ ჩაფიქრებულ პიროვნების ხასიათი, ბუნება, მისი ინტერესები, ხომ? ეს რაც შეეხება შეყვარებულთან დაკავშირებით. Მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით და აი ასეთნაირად დავამთავროთ. Ეს არის ძალიან ისეთი შეკითხვა. Დაოჯახება ეს ფაქტიურად ადამიანის ბედია, ხო? Და ვისაც გეშინიათ ახლა და ვინც რო იყო ფანატიზმამდეა ტაროს მიმართ, მაშინ იმათმა ჯობია არ შეხედონ ამას. იმიტომ რომ შეიძლება მათზე ისე იმოქმედოს ამ ინფორმაციამ, რომ რა ვიცი და იცით რა არის, მოდით რა ლაითად შევხედოთ ამ სიტუაციას. Შეიძლება რაღაც გამაფრთხილებელი იყოს. Რაღაც კარტი, აბა ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა თქვენთვის. ვნახოთ. ნახეთ რა კარგია. დაოჯახების პერსპექტივა, რა თქმა უნდა, ჩემო კარგო. ბედნიერი კარტი. ჯანსაღი, ჯამრთელი. ფესვებ მაგარი. ხე, ეს არის ოჯახიც, ეს არის სიძლიერე, ეს არის ჯამრთელობა ერთდროულად, გესმით? თქვენს თვალწინ მოხდა არგანის ამოღება. Მე გონი დარწმუნებული ხართ, რომ აქ ეშმაკობას ადგილი არ ქონდა, ხო? Და რაღაც ხელოვნურად რაღაც პოზიტიური არგანის ამოღებას აქ ადგილი არ ქონია. თქვენს თვალწინ ამოვიღე ეს. თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით ეს ინფორმაცია არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს, ვინც ეს ვიდეო აირჩია. ხომ გესმით? ვინც ეს ვიდეო აირჩია. აი ჩემო კარგო. ჩემო კარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, ჯამრთელობას, კარგად ყოფნას, დაოჯახებას, რა თქმა უნდა. შვილებს, შვილიშვილებს, შვილთაშვილებს გამრავლდით და ჯამრთელად იყავით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი ინფორმაციებით, ესეთი იღბლიანი არკანებით. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ აი ამ შვენიერი ინფორმაციის მიღებაში. მადლიერების გამოხატვაც არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ ლაიკის ნიშანზე დაწკაპება. Და ბოლოს, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოესურვება, მათ შევახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, რომელიც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს თვალწინ მოხდება
დაროს გაშლა. Თქვენი შეკითხვების საფუძველზე. Დასვათ შეკითხვას მიიღებთ პასუხს. Დასვათ შეკითხვას მიიღებთ პასუხს. Თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება. Ძალიან ობიექტურად შელამაზების გარეშე. Პერსონალურად დაროს გაშლა არის ფასიანი. Დანარჩენი უკვე პირადად პირადად მოგახსენებთ დანარჩენ ინფორმაციას. Კარგით. Დაგემშვიდობებით შემოკარგებულ დროებით. Მომავალ შეხვედრამდე. Ღვთის მფარველობა გქონდეთ.